მე ძალიან მომწონს ეს კლუბი, იმიტომ რომ ძალიან კარგად გამომდის სიმღერა და ცეკვა. Და ერთი სული მაქვს, რომ როდის დავდგავ სპექტაკლს. I love this club because I love singing, dancing and acting and it's my hobby and I want to have a fantastic role. I want to be Genie or Jasmine and I like it. საშემსრულებლო ხელოვნება ეს არის კლუბი, სადაც მოსწავლეები ინვითარებენ სხვადასხვა საშემსრულებლო უნარებს, როგორიც არის ვოკალური შესრულება, ქორეოგრაფია და სამსახიობო ხელოვნება. ეს კლუბი Lions Academy-ის ნაწილია. წელს ჩვენ შევეჭიდეთ საკმაოდ სერიოზულ პროექტს, ეს გახლავთ Disney-ის Aladdin Kids-ი, Broadway-ის ლიცენზირებული შოუ და მოუთმელად ველით პატარა მოსწავლეები თუ როგორ გაართმევენ თავს აი ამ წამოწყებულ დიდ პროექტს.